სალომე ზურაბიშვილის როლი ძალიან დიდია ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. ძალიან დიდი იმედი გვაქვს მისი, აი ძალიან დიდი. ძალიან ბევრს მუშაობს იმისთვის, რომ ქვეყნისთვის, ახალი არჩევნებისთვის და რაც მთავარია პოლიტპატიმრებისთვის. პარტნიორებთან როცა შევხვდით ჩვენ ელჩებს, ძალიან კარგი შეხვედრა იყო, ყველა ძალიან გულმოდგინედ და ძალიან ისე გვისმენდა. მე მათ თვალებშიც კი შევატყვე აი ისეთი თანადგომა და შეწუხება. ერთად იტალიის ელჩს მივმართე მწვავე კითხვებით, ცხოვრობს თუ არა ის საქართველოში, უყურებს თუ არა გარშემო რა ხდება და არალეგიტიმური მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრთან ჩახუტებული ფოტო, ეს იყო ჩემთვის აბსოლუტურად ამორალური, ჩემთვისაც და ყველა მშობლისთვის, ეს ყველაფერი პირში ვუთხარი.